ახლა კი კიდევ ერთი ექსკლუზივი, რომელიც სპეციალურად თქვენთვის კურიერის კიდევ ერთმა ჟურნალისტმა მოამზადა. მაშასე კავშირზეა გლდანის ციხე. მარიამ გაფრინდაშვილმა იმ პატიმართან შეძლო ინტერვიუს ჩაწერა, რომლის კადრმაც სოცხით 2012 წელს მთელი საქართველოს შეძრა. 7 წლის შემდეგ დღეს აქ რუსთავიორზე გავიგებთ რა მოხდა რეალურად. მსჯავრდებული ამბობს, რომ მას საკანში სოცხით კამერის იმ პოზირება ვლადიმერ ბედუკაძემ აიძულა, რადგან სჭირდებოდა მსგავსი სახის ვიდეო მასალა. პატიმარმა მხოლოდ კადრები სატელევიზიო ეთერში გასვლის შემდეგ გაარკვია, რა მიზანი ჰქონდა ბედუკაძის ამ სპეკულაციას. პატიმარი გლდანის ციხიდან ჯალაც უჩივის. მის წინააღმდეგ ჩვენება სასამართლოსაც მისცა, მაგრამ ბიძინა ივანიშვილის გუნდმა მის მიერვე გმირად გამოცხადებული ბედუკაძე არ დასაჯა. კურიერთან ინტერვიუში კი ის ხვდება მეთოდს, როგორ ახერხებდა ბედუკაძეს სასურველის სცენების დაძგმას ციხეში. ღამით ის პატიმრებს სცემდა, რომლებსაც ჯერ სასტიკად უსწორდებოდა და შემდეგ თავად აძლევდა უკვე ბრძანებას ნაცემ მსჯავრდებულს და ნაცემ მსჯავრდებული უკვე მზად იყო შეესრულებინა მისი ნებისმიერი დავალება. ბედუკაძე ამ დავალებებს იღებდა კამერით და პატიმრებს ეუბნებოდა, რომ ამით მხოლოდ ერთობოდა. სექსუალური ძალადობის ინსცენირების ბრალდებაზე ჩვენ რა თქმა უნდა გვინდოდა გლდანის ციხის ყოფილ თანამშრომელთან ვლადიმერ ბედუკაძესთან ინტერვიუ ჩაწერა, თუმცა ის უბრალოდ დაგვემალა. ახლა მარიამ გაფრინდაშვილი შემოგვერთდება კურიერის სტუდიაში. უფრო მეც მოგუყვება ის, მარიამ, საღამო მშვიდობის, ძალიან მნიშვნელოვანია პრინციპში ის ინტერვიუ, რომელსაც დღეს მაყურებელი მოისმენს, რადგანაც მთელი 7 წლის განმავლობაში ჩვენ მხოლოდ გვესმოდა მოარული ხმები იმის შესახებ, რომ კადრი, პატიმარი, რომელიც ფიგურირებს ამ კადრში, ყვებოდა განსხვავებულ რეალობას. როგორ მოახერხე ამ ინტერვიუს ჩაწერა და რას ყვება ეს ადამიანი? პატიმარი ჩვენ დაგვიკავშირდა შაბათს კურიერში იცის მაყურებელმა, რომ გასულ კვირას ჩვენ გავასაჯაროთ იმ 9-ტომიანი საქმის მასალები, სადაც პირდაპირ მოწმეები არსებობენ ბედუკაძის წინააღმდეგ და ყვებიან, როგორ აწამებდა ბედუკაძე მათ შორის არის ეს პატიმარი, რომლის კადრმაც მართლა შეძრა საქართველოს გულისხმობ ვიდეო კადრს ცოცხით და სწორედ ამ მასალის ეთერში გასვლის შემდეგ დაგვიკავშირდა ეს პატიმარი და გვიამბობ დეტალურად თუ რა ხდებოდა. სოციალურ ეს პატიმარი ამავე ინტერვიუში საუბრობს მის საქმესთან დაკავშირებითაც, რის გამოც ის ახლა იხდის სასჯელს და როდესაც საუბრობს ამ საქმეზე, ის ამბობს, რომ გააჩნია ძალიან ბევრი კითხვა თუ რატომ ზის დღეს ციხეში და ამ საქმის გადახედვასაც ითხოვს და აქვს სავარაუდოდ გონივრული ეჭვი, რომ ის ციხეში ზის იმის გამო, რომ თავის უფლებაზე ვერ მოახერხოს იმ ბევრი ხმაურიანი ამბის მოყოლა, რომლის ნაწილიც მან დღეს შაბათის კურიერის ეთერში გაახმაურა. მარიამ, ამ ინტერვიუს შემდეგ ჩვენ რა თქმა უნდა გვინდოდა ვლადიმერ ბედუკაძის პასუხების მოსმენა, რადგანაც პატიმარი პირდაპირ ამბობს, რომ ბედუკაძის მიზანი იყო პოლიტიკური მიზანი იყო სექსუალური ძალადობის ინსცენირება ამ კადრის გადაღება და რაში გამოიყენა, შემდეგ ყველამეს ნახეთ. სად არის ბედუკაძე, რატომ არ პასუხობს ის ამ ძიმე ბრალდებებს? ბედუკაძეს ვეძებდით ყველგან, ყველა მის ფაქტობრივ და რეგისტრირებულ მისამართზე, თუმცა ჩვენის ვერ ვიპოვეთ ვერსად. დაუკავშირდით ბოლოს მობილურ ტელეფონს და მის პასუხებს იხილავს მაყურებელი ამ სიუჟეტში და ის ცინიკურ პასუხებს გვცემდა და აცხადებდა, რომ სხვა შეერს დაგვიდასტურა ესე ცინიზმით ახსენს, რომ დიახ, მან დადგა ეს კადრები, თუმცა რეალურად ეს პატიმრები საკუთარ ჩვენებებში და ახლა უკვე სატელეფონო ინტერვიუებში 7 წლის მერე ადასტურებენ, რომ სწორედ ბედუკაძე მოახდინა ინსცენირება იგივე სექსუალური ძალადობის. მარიამ გაფრინდაშვილის რეპორტაჟში რა თქმა უნდა გავიგებთ კიდევ უფრო მეც ამ ხმაურიან საქმესთან დაკავშირებით. ვლადიმერ ბედუკაძემ სოციალურ ქსელში დღეს დილით გამოაქვეყნა ძალიან მრცელი პოსტი, სადაც ჩამოწერა იმ პატიმრების გვარები, რომელიც მისი ციხეში მუშაობით კმაყოფილები არიან. ჩნდება გონივრული ეჭვი, რომ პატიმრები, რომლებსაც მატერიალურად მეტის გაკეთება შეეძლოთ, მათთან ბედუკაძეს კარგი ურთიერთობა ჰქონდა, ხოლო დანარჩენები, რომლებიც დღეს ყვებიან მის მიერ განხორციელებულ სასტიკ ძალადობაზე და ასეთი ერთი და ორი არ არის, უბრალოდ მას საკუთარი მიზნებისთვის იყენებდა. უფრო მეტი მარიამ გაფრინდაშვილის რეპორტაჟში. თქვენს წარმოებაში უშუალოდ ბედუკაძე მონაწილეობდა? გლდანის ციხიდან კურიერთან კავშირზე ის პატიმარი გამოვიდა, რომლის კადრმაც სოცხით 2012 წლის სექტემბერში მთელი საქართველოს შეძრა. პატიმარი, რომლის გვარსაც მისივე თხოვნით არ ვახმაურებთ, პირველად ყვება რა ვითარებაში გადაიღო ვლადიმერ ბედუკაძემ ციხეში ვიდეო ცოცხით. კადრები, რომელიც ბედუკაძის მტკიცებით პატიმარზე სექსუალურ ძალადობას ასახავდა, მსჯავრდებულის მტკიცებით სინამდვილეში გლდანის ციხის ჯალათის ფანტაზიით დადგმული სიმულაცია იყო.
სექსუალური ძალადობა განხორციელდა თქვენზე? არა. აბა ეს იყო მცდელობა თუ რა მოხდა? მომიყევით თუ შეიძლება? მოხარა რა შიში რო ემუქრებოდნენ და ასე შემდეგ მეტერაკრე ქუშიში. ედუკაციის ბრძანებით ხდებოდა? ხო ხო. კურიერთან ინტერვიუში პატიმარი დეტალურად იხსენებს იმ დღეს, როდესაც ციხის ერთ-ერთ საკანში მასთან მორიგე ინსპექტორი ლადო ბედუკაძე შევიდა და საკნიდან ძალის გამოყენებით გაიყვანა. თავდაპირველად მისი ცემა პატიმრის მტკიცებით, ბედუკაძის მითითებით ადმინისტრაციის ორმა თანამშრომელმა დაიწყო. დაკავებულის მიმართ არაადამიანური მოპყრობის დავალებებს ბედუკაძე გასცემდა, პარალელურად კი ამ ყველაფერს ვიდეო კამერით იღებდა. დაძროის განმავლობაში იღებდა ამ კადრებს? ერთი თვის, ერთი კვირის თუ რა პერიოდის განმავლობაში? არა. არა, ახალ მოყოლები პატიმრებზე რა. ახლა თუ მივიდა და 3-4 თვის განმავლობის პერიოდებში. ბედუკაძე გასცემდა დავალებებს? კი, ეს იყო ძირითადად. მაგის შესრულების დაკვეთი, დაკვეთის შესრულების როლს შეგიმო. მაგას ავალებდნენ და ეგეთ ეგეთ. ეგეუნებოდა თავად ბიჭებს, შეგავალებდათ და ისინი ასრულებდნენ ის დაკვეთს. უკვე ნაცემ პატიმარს კი, რომელიც ფსიქოლოგიური წნახის ქვეშ იმყოფებოდა, ბედუკაძე კამერის წინ სხვადასხვა სცენების დადგმაში მარტივად ითანხმებდა. ბედუკაძე რა უნდა გეგმეთ, ერთ-ერთი ჯალათი არის გულელი და ნაზირალა ადამიანი, მაგრამ ეს რა უნდა გეგმეთ? მაგას 2-3 წელი არის რაღაცებული სუვატოპატიმრობა, ამდენი ადამიანის სამებისთვის და ყველაზე მძიმე მუხლისთვის. პატიმარი, რომლის ვინაობასაც ჩვენ შეგნებულად არ ვასახელებთ უკვე 7 წელია, მასზე განხორციელებული ძალადობის საქმეზე ლადო ბედუკაძეს უჩივის. ჩვენება გლდანის ციხის მორიგე ინსპექტორის წინააღმდეგ მან სასამართლოსაც მისცა. განცხადებით მიმართა გენერალურ პროკურატურასაც, თუმცა უშედეგოდ. პატიმარი დარწმუნებულია, რომ გლდანის ციხის ჯალაც მთავარი საგამოძიებო უწყება ქართული ოცნების დავალებით მფარველობს. 2012 წლის მერე პროკურატურას მიმართეთ თქვენ ბედუკაძის წინააღმდეგ თუ არა? სასამართლოში ხომ დაგეთქული პროკურატურა ჩვენს აფარებს და დაავადება პროკურატურაში ეს უბრალო ადამიანი იყო. რამდენი წელი გავიდა, თუმცა ბედუკაძე არის ხელშეუხებელი, ქონდა პოლიტიკური ამბიციები, აი დღეს რა სითხოვთ თქვენ? პოლობობა მოახდინოს რეაგირებას და სხვა დაფრენა თუ ესეი არ გააკეთებენ მაშინაც შედეგიც მოხდა. ერთხელ წელს, მეორე წელს, მესამე წელს გამოიჭია ბედუკაძე და იქნებ. მე იყვიან რომ აღე უკვლელიო და ბრუნვა ჩაიძინა იმ ადამიანს. არ შეიძლება, როდესაც სხვა ადამიანი აშავებს გავის ხელშეუხებელი, არის ხელშეხებული და უნდა დაიჭიროს. ვალდებულია მაგაზე მოახდინონ რეაგირება პროკურატურა და დაზმა თავრობა. კანონი ამას მოითხოვს, მაგრამ კანონზე ვერ ვიდაყენებთ, იმიტომ რომ საქართველოს კანონი არის, არც ამათალია და არც ღირსება არსებობს საერთოდ. კურიერს უმძიმეს ბრალდებებზე გლდანის ციხის ჯალათისგან პასუხების მოსმენა სურდა. ბედუკაძის ოფიციალური საცხოვრებელი მისამართი ვაზისუბნის დასახლების მეოთხე მიკროა, თუმცა ირკვევა, რომ ამ მისამართიდან ბედუკაძე 7 წელია რაც წავიდა. არიცი ახლა საცხოვრებელი. ეხა აქ აღარ ცხოვრობენ ხო? რამდენი? ხო, რამდენი წელი. ლადო ბედუკაძის ფაქტობრივი საცხოვრებელი მისამართი თავისუფლების მოედანია. სასტუმრო ქორთიარდ მარიოტის ეზოში მდებარე კორპუსში ბედუკაძე 6 წლის განმავლობაში ცხოვრობდა, თუმცა ადგილზე მისულებს ახლა კომპანია ინჟინერ მშენის დირექტორი დაგხვდა. ნიკოლოზ შარაბიძე ყვება, რომ ბედუკაძე 2010 წელს გლდანის ციხეში გაიცნო და დამეგობრდნენ. მოგვიანებით კი გლდანის ციხის ჯალად საოფისე ფართი შარაბიძემ დაუთმო, თუმცა რა საქმიანობას ეწეოდა ის, შარაბიძესთვის უცნობია. ჩემი ინიციატივით უთხარი, რომ მოდი შემოდი ერთ ოთახს დაგიწყობთ და შევიდა. ხანეს ათენებს ხოლმე აქ თუ? არამუნი არ არ მინახია დიდი ხანი. დიდი 6-7 თვეა ესე არ მინახია რა რაღაცა. რა ვიცი. რა საქმიანობას ეწევა აი ამ ოფისში? არაფერს, მოდის რა ასაკეთებს. საქმე ალბათ სამსახური მაგაზა რა აქვს და არაფერი რა აქვს. როგორ ეწევა პატიმრო? შესანიშნავად. იგიტომ არის ეხლა აქ. იგი იყო ერთ-ერთი გერა, ერთი ნათელი წეპილი. რამდენიმე მცდელობის შემდეგ ბედუკაძემ კურიერის სატელეფონო ზარებს უპასუხა. კითხვა: რატომ გაასახა სექსუალურ ძალადობად მისივე ფანტაზიით დადგმული კადრი? ცოცხით უპასუხოთ დატოვა და მხოლოდ ის გითხრა, რომ სევსია.
Badalada, tsotskhebis kadri dadgmuli iqo tu seksualur zalad. Seksualur zaladobas khonda adgili tu. Ketis da opiombe sashvelobo rom khonda ekhs. Vin rasatsadebs arma interes. Gagaxsenebt es aris adamiani romlis kadrebma chezra sakartvelo tsotskhis kadrs gulisxmo badalada. Arma interesos tskhen kharaftulis saupo. Zalad seksualuri zaladobis inscenireba moaxtinat. I'm going to go to the hospital. Conspiracy will be Kmirat გამოცხადებული ციხის ჩალათი ოცნების მთავრობის პირობებში ხელშეუხებელია და კურიერის ინფორმაციით ის პროკურატურის კონსპირაციულ ბინაში.